PMG. Ული აპრილ საბანკო სექტორისთვის ბანკების კრიტიკით ფინანსთა მინისტრს ოპოზიციის ნაწილი ჩამორჩა. განსაკუთრებით ხისტი პოზიცია კი საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს აქვს. მისი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი რომან გოცირიძე საკუთარი შეფასებებით რამდენიმე წუთში საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. Ამდენ ჭრილოვანია საქართველოს ეკონომიკა და რამდენია მისი წილი მთლიან შიდა პროდუქტში. ასევე რა ეტაპზე კერძო საჯარო პარტნიორობის შესახებ ჩარჩო დოკუმენტი, რას მოუტანს ქვეყანას პენსიის დაგროვება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პასუხები ნინო კვინტრადესთან ინტერვიუში. Შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალღონია და ბექა ბაციკაძე გაუძღობთ. მოგესალმებით, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის ეთერში FM 93.5-ზე და 5-ზე, 102-ზე და 8-ზე. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში საწვავის ფასი ზოგიერთ ბრენდირებულ სადგურზე 2 თეთრით, არაბრენდირებულზე კი 5 თეთრით გაიზარდა. ზრდის გამოწვევ მიზეზებზე ნავთობიმპორტიორთა კავშირის და კერძო სექტორის პოზიციები ელენე გოგბერაშვილმა მოიკითხა, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ელენე, შუადღემშვიდობით. მოგესალმებით. შუადღემშვიდობისა. როგორც აღნიშნეთ, ბოლო რამდენიმე დღეა, როგორც ბრენდირებულ, ასევე არაბრენდირებულ სადგურებზე საწვავი, როგორც რეგულარის ტიპის საწვავი, ასევე დიზელის ტიპის საწვავი გაძურდა დაახლოებით 2-დან 5 თეთრის ფარგლებში. როგორც ცნობილია, საწვავის ფასზე ორი ძირითადი ინდიკატორი ახდენს გავლენას. ერთი ეს არის საერთაშორისო ბაზარზე არსებული ნავთობის ფასი და მეორე ლარი ეროვნული ვალუტის პოზიციონირება დოლართან მიმართებაში. როგორც ნავთობიმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარემ განგვიმარტა, ბოლო პერიოდის განმავლობაში საგრძნობად გაიზარდა საერთაშორისო ბაზარზე ნავთობის ფასი. ბარელი ნავთობის ფასი თუ იყო $64-66, მისი ფასი ბოლო ვაჭრობის შედეგად დაფიქსირდა $75. ბოლო პერიოდში, როგორც ცნობილია, ასევე გაუფარსუდა ლარი დოლართან მიმართებაში. შესაბამისად, ეს ფაქტორები გახდა მიზეზი, რის გამოც ნავთობიმპორტიორებმა საწვავი გააძვირეს. აპრილის თვეში განძლდა ნავთობზე ფასების მატება, მაგრამ პარალელურად ამისაც ჩვენ ვადევნებთ თვალს იმას, რომ ასე ვთქვათ, ლარი უფასურდება დოლართან მიმართებაში და თავისთავად ეს რა თქმა უნდა საკმაოდ მნიშვნელოვან თუ არფუფით მომენტს ქმნის. პირველი ის, რომ ვთქვათ, საწვავის ფასი დამოკიდებულია სწორედ ამ ორ ინდიკატორზე, ორ ფაქტორზე, ფასზე და საერთაშორისო ფასზე და ლარის გაცვლის კურსზე დოლართან მიმართებაში, და ჩვენ ვუყურებთ, რომ ფაქტორ ორივე ფაქტორი მიმდინარე ეტაპზე, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, ჩვენთვის არის საკმაოდ უარყოფითი. ფასიც იზრდება, ლარიც უფასურდება და ამ ფაქტორმა გამოიწვია ის, რომ რამდენიმე დღის უკან მოხდა ფასების კორექტირება გაზდა კერძოდ არაბრენდირებულ გასამართსადგურებზე, რიგ გასამართსადგურებზე ფასმა მოიმატა საშუალოდ 5 თეთრით. რაც შეეხება ზოგიერთ ბრენდირებულ გასამართსადგურებზე, საშუალო ფასების მატება დაფიქსირდა სადღაც 2 თეთრის ოდენობით. ჩვენ ვესაუბრეთ ასევე ნავთობიმპორტიორ კომპანიებს. ის კომპანიები, რომლებსაც ჯერ არ მოუხდენიათ ფასების დაკორექტირება, აცხადებენ, რომ არსებული ტენდენციიდან გამომდინარე, თუ გაგრძელდება ნავთობზე ფასის მატება საერთაშორისო ბაზარზე და ამავდროულად ლარი გაუფასურდება დოლართან მიმართებაში, მათაც მოუწევთ უახლოეს პერიოდში ფასების მატება და ეს ზედა დაახლოებით 5 თეთრის ფარგლებში იქნება. საერთაშორისო საწვავზე ნამდვილად გაიზარდა ეგრეთ წოდებული პლაცდარმღირებულება, საკმაოდ მოიმატა ბოლო ერთი თვეა. მზარდი ტენდენცია აქვს და იზრდება შესაბამისად. ლარი არ გაუფასურებულა ესე კატასტროფულად, მაგრამ გარკვეულ ნიშნულზე ქვევით დაკორექტირდა და შესაბამისად ამ გამოიწვია საავადოდ ის, რომ გარკვეულმა ბრენდებმა, როგორც აღნიშნეთ, რამდენიმე თეთრით მოამატა საწვავის ფასი. ჩვენ რა შეგვეხება, ჩვენ ამ ეტაპზე არ გაგვიზრდია საწვავის ფასი, თუმცა ეს ყველაფერი ესე თუ გავრცელდება, რა თქმა უნდა, ჩვენ რაგები ჩამოეწურება და ახალი იმპორტის განხორციელების დროს საწვავის თვითღირებულება ბევრად მაღალი იქნება ვიდრე ამ ეტაპზე. შესაბამისად, სავარაუდოდ თუ ეს ყველაფერი ესე გაგრძელდა, მოიმატებს ჩვენთანაც, რა თქმა უნდა, საწვავის ფასი სავარაუდოდ 5 თეთრამდე. როგორც უკვე გითხარით, ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში საწვავი გაძვირდა როგორც ბრენდირებულ,
ასევე არაბრენდირებულ ნავთობგასამართ სადგურებზე და ფასების მატება დაახლოებით 2.5 თეთრის ფარგლებშია. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეის მდგომარეობით ნავთობპროდუქტების ქართულ ბაზარზე რეგულარის ტიპის საწავის ღირებულებამ ღირებულება 2.9 თეთრიდან 2.24 თეთრამდე მერყეობს, რაც შეეხება პრემიუმის ღირებულებას, მისი ფასი 2.24-დან 2.34 თეთრამდეა, რაც შეეხება სუპერის ფასი 2.37 თეთრიდან 2.59 თეთრამდე მერყეობს, რაც შეეხება ეკოდიზას, მისი ფასი 2.25 თეთრიდან 2.38 თეთრია. მადლობა, ნენე გოგბერაშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მიმდინარე აპრილის საბანკო სექტორს კრიტიკული განცხადებებით არამხოლოდ ფინანსთა მინისტრისგან, არამედ ოპოზიციური პარტიების რიგებიდანაც დაამახსოვრდებათ. მათ შორის არის ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ამ პარტიას დღეს საქართველოს პარლამენტში წარმოადგენს რომან გოცირიძე, რომელიც თავის მხრივ ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტია. ამიტომ საინტერესოა მისი მოსაზრებები კომერციული ბანკების ურთიერთობაზე მცირე და საშუალო ბიზნესთან და ზოგადად ეკონომიკურ პროცესებში ამ სექტორის მონაწილეობის შესახებ. ამიტომ სწორედ რომან გოცირიძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენ სტუდიაში და ვიდრე კავშირით ამ თემას, ასე ვთქვა, თავდაპირველად სწორედ მინდა დავიწყო მიხეილ სააკაშვილის ბოლო ვიდეო მიმართვებით თქვენთან საუბარი, რომელიც საკმაოდ მწვავე, კრიტიკული იყო საბანკო სექტორის მისამართით. მათ უწოდა მევახშეები, კოლექტიური მეჯღანუაშვილები, აი ესეთი ფრაზებიც კი გამოიყენა. თქვენ როგორ ფიქრობთ და ზოგადად თქვენთვის მისაღებია თუ არა აი ეს პათოსი ამ სექტორთან ურთიერთობის? დავიწყოთ იმით, რაც თქვენ დაიწყეთ. პირველ რიგში ის, რომ მთავრობა პირდაპირ თავს დაესხა ბანკებს ფინანსთა მინისტრის სახით და ფინანსთა მინისტრის ეს განცხადება, მათ შორის საავადმყოფო ფონდის მისია იმყოფებოდა აქ და რაღაც, ასე ვთქვათ, პროგრამის ერთ-ერთი კრიტერიუმი სწორედ ფინანსურ სექტორში სტაბილურობა იყო, მისი ეს განცხადება იყო ძალიან მოულოდნელი და მით უმეტეს იმის გამო, რომ თავად მთავრობა და ფინანსთა მინისტრი ხელს უწყობდა ბანკების სასაფთქვო ვითარებაში ყოფნას. დღეს ბიუჯეტიდან 850 მილიონი ლარის სესხი, ანუ დეპოზიტების სახით არის დადებული კომერციულ ბანკებში. მიუხედავად იმისა, რომ რამდენჯერმე გავაკრიტიკეთ ჩვენ ეს მოქმედება და ეს ხელს უშლის ლარის სტაბილურობას. საიდან არის ეს 850 მილიონი ლარი? ეს არის ბიუჯეტის ფული, რომელიც არ იხარჯება დროზე. ტრადიციულად ჩამორჩენა ინფრასტრუქტურაში თუ სხვა მიმართულებით ბიუჯეტი ფულს იღებს გადასახადის გადახდელებისგან, ის ვერ ხარჯავს, როგორც ასე შემდეგ იხარჯება წლის მეორე ნახევარში და შემოდგომაზე და შემდეგ იწყება ლარის რყევები და თავისუფალი ფულად რესურსები პირველად აი ამ დამოუკიდებლობის 25 წლიან პერიოდში პირველად მოხდა ბანკებზე გასასხება. თუმცა მეორე მხრივ საბანკო სექტორი არის მთავრობის გარკვეული პროექტების საკმაოდ დიდი მხარდამჭერიც, მათ შორის პროექტები, რომელიც უკვე მიმდინარეობს ან მთავრობა აპირებს მის დაწყებას. ასეთი ხისტი, ვთქვათ, ფინანსთა მინისტრის განცხადება იყო კრიტიკული, მაგრამ არ ყოფილა ისეთი ხისტი, როგორც იყო, ვთქვათ, ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის. ძალიან დიდი განცხადებაა, როდესაც განცხადებას აკეთებს ოპოზიციური პარტია და განცხადებაა ლექსიკაში, განცხადებაა შეფასებაში, თორე ფინანსთა მინისტრის განცხადება თავისთავად ნათქვამი გაცილებით უფრო მძიმე იყო. ვიდეთ უნდაც ის ჩვენი შეფასებები, მაგრამ ეს არ ნიშნავს, მაგრამ როდესაც ამ შემთხვევაში, როდესაც ასე დიდი ინდექსებს აკეთებ, როდესაც ლარის სტაბილურობას ხელს უშლი, აგერ ფასები გაიზარდა საწვავზე, ლარი ასე ვთქვათ მეტნაკლებად დასტაბილურდა და ბოლოს ისე უკან მიდის იმის გამო, რომ აი ასეთი თუნდაც დამატებითი ინტერვენციების საშუალებას აძლევს მთავრობა და ეროვნული ბანკი, ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში და გარდა ამისა მილიარდ ნახევარზე მეტი რეფინანსების შესახებია კომერციულ ბანკებს. ბოლო ამ წლების განმავლობაში ფაქტობრივად მთავრობა ახდენდა საბანკო სისტემის აი ეს ვთქვათ დოტაციას. ეს უნდა განვიხილოთ ხოლმე რაღაც შედაბა საბანკო ბრძოლისა თუ რაღაც რომელიღაც კონკრეტული ბანკის საწინააღმდეგოდ რომელიმე ბანკის სასარგებლოდ. ჩვენ ვიცითო საბანკო სისტემა ყველაზე დიდი პრობლემა, მაშინვე გეტყვით რა არ ახდება დღეს საბანკო სისტემა გაცილებით უარეს მდგომარეობაში ვიდრე იყო 4 წლის წინ. რა იყო 4 წლის წინ? 4 წლის წინ იყო საქართველოს საბანკო ბაზარზე სოციეტეში
generali. Ყველაზე დიდი ბრენდი რაც კი ოდესმე საქართველოს დაუკიდებელ საქართველოსში შეშალა. გასაგები, ეს ყველა კონკურენცია არ აქვს. დღეს საქართველოს საბანკო სისტემა არის უკიდურესად მონოპოლიზებული. დაკრასოციეტოში ჟენერალე, დღეს სვა ამ ბოლო პერიოდში რუმინული რომპეტროლი, რომელსაც ეკუთვნის რუმინული ინვესტორით შექმნილი ბანკი 78% უკვე წაიღო იმედის დამფუძნებელმა პიროვნებამ და მის კომპანიამ. დღეს ლიბერტი ბანკიც ფაქტობრივად გავიდა უცხოური ინვესტორი ლიბერტი ბანკის ბაზიდან. არა, დავამთავრებინეთ. საბანკო ჯიხური, რომელსაც ახლად ერქვა ქართო, რომელსაც ერთადერთი პატარა ოფისი ჰქონდა მასში ვაკის მართან. ეს გადაიქცა უკვე ნომერ მესამე ბანკად, უზარმაზარ ბანკად. და რეალურად დღეს საბანკო VTB ბანკი არის სანქცირებული ბანკი, რუსეთის სანქციები მოქცეულია საერთაშორისო სანქციების ქვეშ და რეალურად მთავარ როლს ბაზაზე ვერ თამაშობს. მიკროსაფინანსო ბანკი, რომელიც ძალიან სწრაფად მზარდი იყო პროკრედიტ ბანკი, რეალურად პროკრედიტ ბანკი კონკურენცია შეეწირა ბაბათი დაავთავრა სურათი მილოგით სურათი ძალიანები ტერმინოლოგიას არაფერი არაფერი საღოს ვითარება ტერმინოლოგიაში არაფერი არის და თავარია რომ არსი იყოს თავარი არის იყოს შინაარსი ფორმა და ფორმა და შინაარსი გავმიჯნოთ ერთმანეთსაგან შინაარსობრივად ეს არის რომ დღეს არის საბანკო სისტემა კონცენტრირებული ვიწრო სახელმწიფო ჯგუფის ირგვლივ და კიდევ ერთი სულბოლო ვახსენე პროკრედიტ ბანკი რომელიც ასევე მიკროსაფინანსო სექტორს ემსახურებოდა და საფად გაიზარდა მან თავისი მიკროსესხებიც კი ტიბისი ბანკს მიყიდა და მიკროსესხებისა და მცირე ბიზნესის ბაზიდან გამოვიდა მოხდა კონცენტრაცია 4 დიდ ბანკში საქართველოში ჩამოყალიბდა საბანკო ოლიგარქია აი ამ სიტუაციაში როდესაც დაახლოებით 90%-ს აკონტროლებს ან ივანიშვილი, ან ივანიშვილთან დაახლოებული, ან ივანიშვილის მიერ, ასე ვთქვათ, ამათო ინფორმით, რაც ჩვენ პოლიტიკურად მართული ბანკები დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის ძალიან სერიოზული საფრთხე. ეს არის კონკურენციის უკიდურესად შეზღუდვის საფრთხე. თქვენი პარტიის ლიდერის პათოს ეთანხმებით თუ არა? იდეურ ნაწილში, ნუ გასაგებია ვთქვათ, აქ შეფასებებზე ანუ სიტყვერად არ არის საუბარი. იდეურ ნაწილში ეთანხმებით. თუ ჩვენ დავინახავთ იმას, რომ საბანკო სისტემა დღეს გახდა ხელისუფლების მორჩილი. და კიდევ ერთი მაგალითად არსებობდა ერთი ბანკი გამომჩა ასევე თაღლითური ბანკი, პანამური ბანკი. 78% ეკუთვნოდა პანამის ოფშორში დაფუძნებულ რომელიღაც ფირმას, რომლის უკან იდგა ვინმე საყოველთაო ცნობილი თაღლითი ილია გავრილოვი. აბა მიდით Google-ში დააკრიფეთ ილია ნაუმოვიჩ გავრილოვი. დაინახავთ 40 მილიონი დოლარი როგორ წაართვა თურქმენბაშის და დაწყებული 90-იანი წლიდან ყველა თაღლითობას იპოვით Google-ში. აი ეს თაღლითი ადამიანი შემოიყვანა კალაძე ივანიშვილმა პროგრეს ბანკში. 22% ჰქონდა ამ ბანკში ივანიშვილს, 78% პანამურ ოფშორში გაფორმებულ ამ ბანკს და რატომღაც ბანკი, რომელიც ამავე დროს ამ ილია გავრილოვის ჰქონდა ბანკი რუსეთში, MDF ბანკი, რომელიც პანამაში ზუსტად ფულის გათეთების გამო დაიხურა სისხლის სამართლის საქმე აღიძრა და ეს ამ თაღლითის ბანკი იყიდა ტიბისი ბანკმა. ბანკი, ბატონო, ეს ყველაფერი გასულ წელს არა წუხები და არაერთხელ ვთქვათ, არაერთხელ გითხოთ ჩვენ, არაერთი კონფერენცია გავიკეთებია, პრეს კონფერენცია და მეც არაერთხელ მიგვითხოვს პარტიამას ორჯერ სპეციალური ბრიფინგი მიუძღვნა იმას, რომ როდესაც პროგრეს ბანკი, რომელიც არის ფაქტობრივად ფულის გათეთრების მანქანა, რომელიც არსებობის განმავლობაში არ მომიშვიდა და ყავი ტენდენციას გვევლებს, რომელიც არსებობის განმავლობაში მას მოგება არ მიუღია. ერთადერთხელ ფასეთაში არ მიიღო. გასაგებია, მაგრამ თქვენი პარტიის ლიდერი საუბრობს არა, მე სხვა რამეს საუბრობ. კონკრეტულ პროგრეს ბანკი, რომელიც არის ივანიშვილის საკუთრება. ზამნილებზე რომ ჩვენ უნდა შევზღუდოთ გარკვეული წერი უნდა დავაწესოთ სესხებზე, უნდა მოხსნათ ჭარბვალიანობის პრობლემა, იქ იყო საუბარი უსამართლო სესხებისთვის მორატორიუმის დაწესებაზე. უსამართლო ვალების აღრიცხვა მაისიდან დაიწყებს. ანუ მე რა მაინტერესებს, იცით, აი ეს კონკრეტული გზავნილები იყო, აქ არ იყო საუბარი იმაზე გავრილოვზე და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში იყო კონკრეტული გზავნილები, ამიტომ მე მაინტერესებს თქვენთან როგორც ეროვნული ბანკის ყოფილ პრეზიდენტთან, აი ეს ინიციატივები შეთანხმებულია თუ არა, მაგალითად დავაწესოთ უსამართლო ვალებზე მორატორიუმი, ვინ უნდა დაადგინოს ვალი არის თუ არა უსამართლო? უამრავ ჯერ ვალების არსებობს უამრავ მექანიზმი ვალების რესტრუქტურიზაციის. საქართველოსაც ჰქონდა უზარმაზარი ვალი საგარეო და ვალების ქვეყნის ვალების რესტრუქტურიზაცია. არა, ჩამოწერეს. ვალების რესტრუქტურიზაციის მექანიზმი არსებობს, ჩვენ კაუნსიც კი არსებობს, დროებითი ბანკის შექმნის იდეა, რომ და რესტრუქტურიზაცია შეიძლება მოხდეს ეროვნული ბანკის თან, ფარმაციული და კომერციული ბანკების ერთობლივი. ეს ეხლა
ფაქტობრივი მონაწილეობით, მაგრამ დღეს ახლა ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ მექანიზმზე. ეს მექანიზმები შეიძლება დაიხვეწოს, შეიძლება შემოთავაზებული იქნას იდეის დონეზე, მაგრამ ეს რასაც ჩვენ ვუყურებთ, ეს არის მეორე ხარისხოვანი. არა, არ არის მეორე ხარისხოვანი. ეს არის მეხუთე ხარისხოვანი. თავარი, მოთავარია დაგანჭრის ზა, ჩვენ გავუბიხავთ ერთ მთავარ საკითხს. დღეს საბანკო სისტემა არის მონოპოლიზებული, ამ მონოპოლიის თავზე დგას ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილი აიძულებს კომერციულ ბანკებს იაროს მისკვაზე, აიძულებს ყველაზე დიდ საერთაშორისო ლონდონის ბირჟაზე გასულ ბანკს, რომელსაც ძალიან სხვა ანგარიშგების მოთხოვნა აქვს, როგორ იკადრა TBC ბანკმა გავრილო თაღლითის ბანკის მიერთება. ეხლა ამბობენ რომ კი არ ვიყიდიო, აქტივები ვიყიდეთო. როგორ გააკეთეს ის, რომ ივანიშვილის ბანკი იყიდა TBC ბანკმა, ოდესაც ივანიშვილის ბანკი არ იყიდა ქართულ ბანკმა, ივანიშვილის ბანკმა. ანუ გამოვიდა რომ ჩაიფარცხა პანამური ისტორია, ჩაიფარცხა სხვადასხვაის ჩრდილოკავკასიური ბანკი, რომელიც ამაში დეპოზიტარი იყო, ისიც კი გაკოტრდა რუსეთში ორი ბანკი. აი ამ კრიმინალური ისტორიის ბანკის სურვილი როგორ შეიძლება ქონოდა გამართულ საერთაშორისო ასე ვთქვათ დონეზე გასულ ბანკს. ეს ნიშნავს ეს არის პოლიტიკური ზეწოლა. ივანიშვილმა უკაცობა და შეტენა თავისი შეფასებები. ამიტომ არ შეფასებული და ფაქტია გეუბნებით რომ პროგრეს ბანკი, რომელიც 22% იყო ივანიშვილის, იყიდა TBC ბანკმა, რომელსაც მოგება არა აქვს, რომელსაც საკრედიტო ბარათი არ გამოუცია, ნაკირები ოფისი ჰქონდა. მოტივი ამ ხსენით. ეს იმის ის რომ ხარისხოვანი მოსახლეობის მოქალაქეების არის მათი შემოსავლების და მათი ვალების ბალანსი ხო ამ შემთხვევაში. ანუ როდესაც ჩვენ მოქალაქეებს ერთ-ერთი მთავარი ოპოზიციური პარტიის პარტიის ერთ-ერთი ლიდერია უბნება რომ უსამართლო ვალების აღრიცხვა მოხდება, რომ თქვათ ის 9 მილიონი რომელიც აიღეს ბანკების გენერალურმა დირექტორებმა არის ეს უსამართლო და თქვათ ბევრად მეტი დამსხურება აქვს შეიძლება სხვა მოქალაქეს და მათ არ აქვთ რეალურად ეს შემოსავლები. ეს არის კონკრეტული პოლიტიკური მესიჯები, რომელზეც შეიძლება აგებულიც იყოს თქვათ საარჩევნო კამპანიაც, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა დაიწყებს არჩევნებამდე. ხო, თქვენ არ გახსოვთ ხო ივანიშვილის საარჩევნო კამპანია? ხო და რომ ახსოვს ისე გეკითხებით ან რომ ყველას უფასოს შეფასო და მაგრამ ჩვენ სად არის რომელი მესიჯია რომ არჩევნ ჩვენ დაურიგებთ უფასო კრედიტებს ანუ ის ისულელები რაც ხავს დააჯერა ივანიშვილმა რომ ყველას სოფლის მეურნეობის 2 მილიარდ ნახევარიანი ფონდი შეიქმნება და ყველას უფასო ასე თქვა ეს ექნება ის რომ ბანკებს შეხლებს ჩამოაწერს ის რომ იპოთეკარებს თავისი ფულით გადაუხდის ამ სეს ის და ასე შემდეგ უამრავი ასე თქვა ტყვილი მესიჯები იყო და რა მონიტორინგი ბატონო ამ შემთხვევაში მთავარი პრობლემა უნდა დავინახოთ სამართლოვალებს მთავარი ნიშნავს მით ჩვენ ნუ ჩააცივდებით ერთ იმას უსამართლო ვალე თუ გნებავთ იმას ნიშნავს როდესაც ძალიან ასე ვთქვათ ხელისუფლების მიერ სასათბურე მდგომარეობას უქმნიან რაღაც ბანკებს და რეალურადაც ბანკები დღეს ამავე დროს კომერციული 4 კომერციული ბანკი რომელიც დღეს აკონტროლებს 85-90% თელის საბანკო სისტემისა და პლუს ამას დამატებული შემდეგ მათ მიერ დაფინანსებული სხვადასხვა სტრუქტურები და კიდევ კარგი რომ გახლე კავანი მივიღეთ და აიგზალა არაპროფილური ასე თქვა აქტივების ასე თქვა შესახებ კავანი მივიღეთ. ეს საბანკო ოლიგარქია, რომელიც შეიქმნა, რომელიც უკვე ბიზნესში გადადის, რეალურად ეს არის ხელისუფლებასთან დაახლოებული ფინანსური სისტემა. ამაში არის მონოპოლიზაცია. საქართველოში კონკურენცია საბანკო სექტორში არ არსებობს და ამ მონოპოლიის თავზე დგას ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილი, ოდესაც შენ გაიძულებს ყველაზე ასე თქვა დიდი რეპუტაციის მქონე ბანკს, გაიძულებს იმაში, რომ შენ შეისყიდო ბანკი, რომელმაც შეიძლება ძალიან დიდი პრობლემა შეიქმნა სამომავლოში, საკუთარ მომავალში, საკუთარი ნებით ეს არ ხდება. როგორ შეცვლით გამარებ ვენი მესიჯები? ან მეორე როგორ მოხდა იმის გაყიდვა, ბანკი რესპუბლიკის ბანკი გაყიდვა, გააფორმა ჰუალინგ კომპანიას და ხელშეკრულება. ჰუალინგს რომელსაც ეკუთვნის პატარა ბანკი საქართველოში, უნდა და სოციეტე ჟენერალი ჩანაცვლებულიყო. გაფორმებული ეს ხელშეკრულება. რატომ არ ამბობს ან ჰუალინგი ან სოციეტე ჟენერალი ან თავრობა ვინ აიძულა ხელშეკრულება ჩაშლილიყო? ძანეთ რომ არაერთი პრესკონფერენცია და განცხადება დაუთმეთ ამ საკითხს. ჩვენ გვინდა ახლა ჩვენ თავარი სურათი ნუ წვლილმანდებით. თავარი სურათი არის ის რომ ჩვენი გადაცემა საბანკო სისტემა გახდა პოლიტიკური რეჟიმის საფუძველი. აი ეს ჩვენ გვაინტერესებს რას ამბობთ? აი ხალხო მაგირჩიოს თქვენ. აი დაუშვათ ხელისუფლებაში მოვიდა ნაციონალური მოძრაობა. მე რას ველოდო? რიგითი მომხმარებელი რომ ორი წელი ჩემი ვალი არ მომეკითხება?
Ma non è che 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 non è
არის ინვესტორის მას ვისაც უნდა იმას მისცემს ვისაც უნდა იმას მისცემს მაგრამ როდესაც ასეთი დიდი ფუფუნება გაქვს საქართველოსში რომელიც ორივე კატეგორიისა და არ არის ესე იგი სოფლიო რეიტინგით მაღლა ამნაირი ქვეყნის ამნაირი კატეგორიის მენეჯერს აქვს ისეთი ხელფასი რომელიც აქვს ევროპის ტოპი საერთოდ არ არის უფრო მაღალი ვიდრე ევროპის მაღალი კლასის ბანკების მაინც განვითარებს ზამილებს რაც იქნება საბანკო სისტემა მონოპოლიური მოგებას არსებობს ნაწილობრივი თანხმობის როგორც გავიგე არსებობს მონოპოლიური მოგების ცნება და საბანკო სისტემის და მთლიანობაში ბუნებრივია რომ დამთავრდა საბანკო სისტემისათვის რაღაც იდეოლოგიური მოსაზრებით ხელის ყველაფერის დაფარვა და თუ შევა ეს დაცხადებული საბანკო სისტემის ხარდამჭერები ყავი ეროვნული ბანკიდან მანამდე ყოველთვის დღემდე მაგრამ როდესაც ჩვენ დავინახავთ პრაქტიკაში რა ხდება როდესაც ჩვენ დავინახეთ რომ დღეს ფაქტობრივად აი იქცა 4 საბანკო ასე ვთქვათ სუბიექტის იმათრაფია რომელსაც დიდი სუბიექტი ივანიშვილი მართავს როდესაც კონსტიტუციის ოპერაციებს საერთოდ არის ფასტუმრებს გოლდებენ ამიტომ უნდა გაგაცვეთინოთ ამ შემთხვევაში იდეაში ვთქვათ ნაწილობრივ მივიღეთ პასუხი ნაწილობრივ მაინც ვერ მივიღეთ პასუხი მაგრამ ალბათ გაგზდება ეს ჩელობაც ანუ ნაწილობრივ ეთანხმებით თქვენი პარტიის ლიდერს არა ნაწილობ არა აქ არ შეიძლება ნაწილობრივ არა ნაწილობ ჩვენ ვაყალიბებთ სქემას როგორი იქნება და ამას ჩვენ მალე გამოვაქვეყნებთ როგორი იქნება სისტემა თუმცა მაინც მოულოდნელი იყო ნაწილობრივი კონსულტაციებს ყოფილი პრეზიდენტი როდესაც ამ განცხადებებს აკეთებს აი დავაწესოთ ორწლიანი მორატორიუმი კონსულტაციებს და ინფორმაციას ღებულობს რამდენი საჭიროა ჩვენ ჩამოვაყავთ ჩამოვაყალიბეთ პარტია ჩვენ შეხედულებას მალე გამოქვეყნებათ საქართველოს კანონის საფუძველზე და თუ როგორ შეიძლება მოხდეს ვალების რესტრუქტურიზაცია რომელიც მიღებული ნორმაა ყველა ქვეყანაში იქნებ მოგცეთ პასუხი კი ან არა ბატონო მან მოკლედ უსამართლო ვალების აღრიცხვა რას ნიშნავს იწყებს ნაციონალური მოძრაობა მაისიდანო თუ აპირებთ უსამართლო ვალების აღრიცხვის დაცვას ნუ ეს შეიძლება რაღაც ჟარგონი იყოს ჩვენ აღრიცხავთ ჩვენ ვაპირებთ ჩვენ შეგვიძლია ჩვენ ვაპირებთ ვალების ანალიზს რა კატეგორიის ვალებია ჩვენ ვიცით სტატისტიკური მონაცემები ვიცით რამდენი ანუ აპირებთ ანალიზს რამდენი არის დაუშვათ რამდენი ადამიანის კონებარი დაყადაღებული და შემდეგ მაგრამ ვალის სტრუქტურა არავის შეუსწავლია ჩვენ ვიცით რამდენი პროცენტია მაგასაც გადაცილებული ვალები მაგრამ რა ტიპის ვალებია რა კონებია ჩადებული და ასე შემდეგ ანუ რაღაც ტიპის ანალიზს მაინც ველოდოთ ნაციონალურ მოძრაობაში ჩვენ გაკეთებთ და ბოლოს კიდევ ერთი და მერწმუნეთ თქვენს ტელემაყურებლებს ის ასე ვთქვათ პოლიტიკური თუ სხვა ტიპის სასათბურო ვითარება რომელიც იყოს შექმნილი ბანკების მიერ მათ შორის რაღაც ფილოსოფიული იდეოლოგიური მოსაზრებით რომ აი ბანკები მოტორია და რაღაც არ შევეხოთ ეს დამთავრდა ეს წაადგება ბანკებს დამუბრუნდება ამ საქმეს ჩვენი კრიტიკა იქნება წამალი ბანკებისათვის წარე წამალი რომელიც მათ გამოადგენთ ამას ამას ხელშესახები და პრაქტიკული წამალიც იქნება ესეთი ჟარგონები არა როგორც წახ ხო არა მაგრამ უნდა იცოდეთ თქვენ რომ შესაძაც არაფორმალური არა უნდა ასოთ ბატონო პოლიტიკიდან გადავიდა ბიზნესში ეს ფასტომრების მოდებიან ასე ვთქვათ უზურპაციას ხელშეკრულებს მათანაც საკმაოდ დიდი დრო დაუთმეთ ამ თემას რომან გოცირიძე იყო ჩვენი სტუმარი საქართველოსში გეგმილი საკანონმდებლო ცვლილებები, რომელთა ნაწილი შესრულებასაც ქვეყანას საერთაშორისო სავალუტო ფონდი და მის უკამდგარი პროგრამა ავალდებულებს, რა ეტაპზეა კერძო საჯარო პარტნიორობის შესახებ ჩარჩო დოკუმენტი, რას მოუტანს ქვეყანას პენსიის დაგროვება და როგორია საპენსიო ინსტიტუტების შეფასება ქართულ საბანკო სფეროზე. ასევე რამდენად ჩრდილოვანია საქართველოს ეკონომიკა და რამდენი მისი წილი ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში IMF-ის პასუხი საქმის კურსის ეთერში. One of the reform which was essential. ერთ-ერთი რეფორმა, რომელიც მნიშვნელოვანი იყო საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის დამტკიცებისთვის, შეხებოდა კერძო საჯარო თანამშრომლობით განსახორციელებელ პროექტებს. როგორც ვიცით, კანონს სრული სახე ჯერ არ აქვს და სავალუტო ფონდსაც აქვს გარკვეული რეკომენდაციები აღნიშნულ პროექტზე. როგორია საუკეთესო საერთაშორისო მოდელი? კერძო საჯარო პარტნიორობის შესახებ კანონზე მთავრობასთან ერთად მუშაობთ. მისი მიზანია ინვესტიციების მობილიზება, ისე რომ შემცირდეს ფისკალური რისკები. კანონპროექტი პარლამენტს გასული წლის ბოლოს წარედგინა და ის კვლავ განხილვის ეტაპზეა. მთავარი მიზანია რომ შეიქმნას ისეთი ჩარჩო დოკუმენტი, რომელიც შესაბამისობაში იქნება საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკასთან. არის წესები, რომლებიც საჭიროა მსგავსი პროექტების შეფასებისთვის. მან უნდა უზრუნველყოს გამჭირვალე და კონკურენტუნარიანი გარემო შექმნა. კანონი ასევე ზრდის ფინანსთან ministris upleba mosilebas imsgavsi proektebis dafinansebis protsesshi kanon proekti romelis chven vikhilet aris pirveli etapi misi ganxila ukve moxta amjamat mushaobt mis dakhvetsaze imisvis rom dagmaqopildes is saqiroebebi romlebits sakartvelos aqs da ra aris es saqiroebebi
ჩვენ ხედავთ მთავრობის სურვილს, რომ საქართველოს რეგიონში გახდეს ტურისტული და სატრანსპორტო ჰაბი. ამისთვის მნიშვნელოვნად უნდა გააუმჯობესოთ საგზაო ინფრასტრუქტურა. ასევე გასაუმჯობესებელია ინფრასტრუქტურა ტურიზმის სექტორშიც. კერძო სექტორის ნაწილი ამბობს, რომ ეს კანონი შეაფერხებს ინვესტიციებს გარკვეულ სექტორებში. არგუმენტი არის ის, რომ თუ კი მთავრობა შეზღუდავს პირდაპირი შეთანხმებების არსებობის შესაძლებლობას მათსა და კომპანიებს შორის, მსგავს პროექტებზე ინტერესი შესაძლოა შემცირდეს. ორი საკითხის გათვალისწინებაა საჭირო. კანონი იძლევა საკმაოდ მკაფიო განმარტებას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება კერძო ინვესტიციებმა განავითაროს ინფრასტრუქტურული პროექტები. ამისთვის საჭიროა, რომ ნათელი იყოს, თუ რა არის კერძო სექტორის როლი და რა არის საჯარო სექტორის როლი. ამით შეგვიძლია შევამციროთ ფისკალური რისკები. თქვენ ახსენეთ პირდაპირი შეთანხმებები. მთავრობა გეგმავს მსგავსი შეთანხმებების შეზღუდვას იმისთვის, რომ შეიქმნას კონკურენტული გარემო. საქართველოში მიმდინარე წლიდან საპენსიო რეფორმა იწყება. მიუხედავად ამისა, საზოგადოების გარკვეულ ნაწილს კვლავ აქვს კითხვები იმ მოდელთან დაკავშირებით, რომლის დანერგვაც იგეგმება. მათ შორის კითხვები უკავშირდება იმას, თუ ვინ უნდა მართოს საპენსიო ფონდი და რამდენად სწორია, როდესაც მის მართვალად სახელმწიფო გვევლინება. თქვენი აზრით, ვინ მიიღებს მთავარ სარგებელს ამ რეფორმისგან? სავალუტო ფონდი მხარს უჭერს საქართველოში საპენსიო რეფორმის განხორციელებას. ეს შეამცირებს საგარეო შოკებისადმი მგრძნობელობას. როგორც იცით, საქართველოში მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი საკმაოდ მაღალია. ამის ერთ-ერთი მიზეზი კი ისაა, რომ ქვეყანაში დანაზოგებსა და ინვესტიციებს შორის განსხვავება საკმაოდ მაღალია. საპენსიო რეფორმა ხელს შეუწყობს დანაზოგების შექმნას, ასევე გააჩენს წყაროს იმისთვის, რომ შიდა დანაზოგები გაიზარდოს. რეფორმა დაეხმარება კაპიტალის ბაზრის განვითარებასაც. რაც მთავარია, მოქალაქეები მიიღებენ დამატებით შემოსავალს პენსიაზე გასვლის შემდეგ იმისთვის, რომ შენარჩუნდეს მინიმალური სტანდარტი. რაც შეეხება საპენსიო ფონდს და იმას, თუ როგორ უნდა მოხდეს მისი მართვა, არის განსხვავებული მოდელები. მნიშვნელოვანია, რომ გქონდეთ დამოუკიდებელი სააგენტო, რომელსაც შესაძლებლობა ექნება მოახდინოს ინვესტირება, რათა სამომავლო შემოსავლები გაზარდოს. ჩრდილოვანი ეკონომიკის თემა ბოლო პერიოდში საკმაოდ რეზონანსული იყო საქართველოში. შეგიძლიათ განმარტოთ, რა მეთოდს იყენებს საავადმყოფო ფონდი სხვადასხვა ქვეყნებში მის გასაზომად და სადო არ დღეს ამ კუთხით? ეს ძალიან საინტერესო შეკითხვაა, თუმცა პასუხის გაცემა რთულია. IMF-ს აქვს საკუთარი მეთოდოლოგია, რათა გაზომოს ჩრდილოვანი ეკონომიკის წილი ქვეყანაში. სხვადასხვა ორგანიზაცია სხვადასხვა მეთოდს იყენებს. ასე მაგალითად განსხვავებულია OECD-ს მეთოდოლოგია. ჩვენ ძირითადად ვეყრდნობით ეროვნულ მონაცემებს, მათ შორის სტატისტიკის სამსახურს. თქვენ ქვეყანაში ჩრდილოვანი ეკონომიკის წილი მშპ-ს 10%-ამდეა 2015 წლის მონაცემებით. თუმცა ეს მონაცემები არ მოიცავს არაფორმალური ეკონომიკის წილს. მათ შორის მაგალითად სოფლებში მოსახლეობა თავადაწარმოებს საკვებს და სხვადასხვა პროდუქტს. სავალუტო ფონდის ვებგვერდზე გამოქვეყნდა სამუშაო კვლევა, რომელიც ჩრდილოვანი ეკონომიკების წილს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში აფასებს, მათ შორის საქართველოში. კვლევაში მოცემულია ეკონომიკის კონკრეტული სექტორები. უნდა აღნიშნო, რომ მოცემული შედეგები არ აღნიშნავს სავალუტო ფონდის პოზიციას. დიახასია, თუმცა საკმაოდ დიდი სხვაობაა თქვენ მიერ ნახსენებ 10%-სა და 50%-ს შორის, რომელიც კვლევაშია მოცემული. არის ეს მონაცემები ახლოს რეალობასთან? ამ ნაშრომში გათვალისწინებულია და გაზომილია არაფორმალური ეკონომიკის წილიც. ასე რომ თუ იყენებთ განსხვავებულ მეთოდოლოგიას, სხვადასხვა მონაცემს მიიღებთ. ასე რომ აქ მთავარი მეთოდოლოგიაა. როგორც ვიცით, ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი არაფორმალური ეკონომიკის გასაზომად უკავშირდება გადასახადების მობილიზებას. ამ კუთხით საქართველოს მუშაობას როგორ აფასებთ? საქართველომ გადასახადების მობილიზების კუთხით ძალიან დიდ პროგრესს მიაღწია. საგადასახადო შემოსავლების წილი დაახლოებით 20-25%-ია მშპ-სი, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია, თუ კი შევადარებთ სხვა ქვეყნებს. ამ მაჩვენებლის გაუმჯობესება შესაძლებელია და ვიცით, რომ მთავრობა გადასახადების ადმინისტრირების გამარტივებაზე მუშაობს, რაც მათ მობილიზებასაც გაამარტივებს. რა არის დღეს მთავარი სტრუქტურული სისუსტეები საქართველოში? Focus
ეს ძალიან კარგი შეკითხვა, რადგან ამ ვიზიტის ფარგლებში არა მხოლოდ პროგრამის მიმოხილვას ვახორციელებთ, არამედ გვქონდა კონსულტაციები კონკრეტულ საკითხებზეც. ჩვენ ვაანალიზებთ მაკროეკონომიკურ გამოწვევებს, რომელიც ეკონომიკას აქვს საშუალოვადი ამ პერიოდში. ამ კუთხით ორ საკითხზე ვაკეთებთ აქცენტს. უნდა გაიზარდოს ეკონომიკის მდგრადობა საგარეო შოკების მიმართ და შესრულდეს სტრუქტურული საკითხები. ჩვენ იდენტიფიცირება გაუკეთეთ სამ ძირითად საკითხს: ინფრასტრუქტურა, ქვეყნის კონკურენტუნარიანობა და განათლება. ეს არის ძირითადი ბარიერები ინკლუზიური ზრდისთვის. ეკონომიკამ უნდა შექმნა სამუშაო ადგილები, რათა ყველა მოქალაქე მიგრძნოს განვითარების შედეგი. თქვენ ახსენეთ განათლების რეფორმამ. საფინანსო ინსტიტუტები ყოველთვის მიუთითებენ, რომ არის საკმაოდ დიდი შეუსაბამობა სამუშაო ძალასა და ბაზრის მოთხოვნებს შორის. საქართველოში განათლების ხარისხი გასაუმჯობესებელია. ასევე უნდა განვითარდეს მასწავლებლების უნარები. გჭირდებათ სკოლების ადაპტირება. ჩვენ ვხედავთ, რომ იმ სექტორებში, სადაც მაღალია უმუშევრობა, ადამიანების უმეტესობას აქვს უმაღლესი განათლება. ეს ამტკიცებს, რომ ადამიანები ამთავრებენ უნივერსიტეტებს, მაგრამ ვერ პასუხობენ ბაზრის მოთხოვნებს. დაბრუნდით პირველ და ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში. გიორგი ზვიადაძემ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელის პოსტი დატოვა. უდიდესი მადლიერება მინდა გამოხატოს საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიმართ, რომლებისგანაც უნდა მგრძნობდეს სააგენტოსა და ჩემს მიმართ ხარდაჭერას. ეს სიტყვები გიორგი ზვიადაძეს ეკუთვნის, რომელიც აქვს კურსის სტუმარია. შეუდგამ შეტოვის ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მომბზანებისთვის. პირველ რიგში წამოსვლის, ასე ვთქვათ, მიზეზი გვინდა რომ გავიგოთ და შემდეგ თქვენ სამომავლო გიგმოზევის საუბროთ გამდინარე ეკიდა რომ ბევრი დრო არ გვაქვს, მინდა რომ მაქსიმალურად მეტი მოვასწროთ. რა იყო თქვენი წამოსვლის ოფიციალური თქმებოთ, არა ოფიციალური მიზეზი? დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ეს კითხვა მე ვიცი რომ დაისმელოდა, ამიტომაც დავწერე საჯარო და ფიათის, რაც დავწერე და იგივეს გავიმეორებდა, არაფერს ხვას მე სანაკლებს. ჩემთვის ჩემი ხელმძღვანელობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ძვირფასი და ახლობელი იმ გაგებით, რომ ჩვენ საქმემ დაგვაახლოვა ბევრი წლის წინ და ახლაც. ჩვენ შევთანხმდით, მე მივმართე ჩემს ხელმძღვანელს თხოვნით, რომ მოეცა ჩემთვის საშუალება, რომ წავსულიყავი სამსახურიდან და ეს თხოვნა ამასაკითხზე ჩვენ შევთანხმდით. თუმცა თქვენ თავი არ მოგიწურავთ ამ თანამდებობაზე. რა თქმა უნდა, ის გარემოება, რაც არსებობდა, ვაფიქრებინებდა, რომ იდეალური იქნებოდა, თუ კი ამ ეტაპზე, ამ გარემოებაში მე მომიწევდა, რომ სხვა მხრიდან დავხმარებოდი ჯიტას სრულის საგანს, რაც არის სტარტაპები, იმიტომ რომ მე ჯერად ამ წამს მათი 10 თვის განმავლობაში არ ყოფილა დღე, რომ მე მათთან შეხვედრა არ მქონოდა, ან პირდაუშუალო, ან საკომუნიკაციო ურთიერთობა ნებისმიერი ფორმით, მათ შორის მაშინაც კი, როდესაც ისინი შეიძლება არ იყვნენ საქართველოში და ჩვენ ყავდა გაგზავნილი, მე მუდმივად ვცდილობდი მათ გვერდში თქმას, იმიტომ რომ გულწრფელად მწამს და მჯერა. როგორ დაუდგები გვერდში კერძო სექტორი? ჩემი ყველა საქმე ხო ნაყოფით იცნობა და ყველა საქმე შედეგით იცნობა, ხო? რაც საჯაროდ და ღიად დაწერეს ჩემმა კოლეგებმა, ჩვენმა ბენეფიციარებმა ჯიტასი და რაც არასაჯაროდ და მაგრამ მაინც მომწერეს ჩემმა მეგობრებმა, სტარტაპებმა, ბენეფიციარებმა და თუნდაც იმ ადამიანებმა, ვისთანაც არც თუ ისე იდეალური მდგომარეობა მქონდა და ურთიერთობა, ვაფიქრებინებს, რომ ის რაც გავაკეთე იყო სწორი. რა თქმა უნდა, მე ერთი წამით ეწვიარ შემპარვია იმაში და არნანო რაც გავაკეთე, პირიქით ამით ვამოყავ და მემაჩნია რომ აბსოლუტურად გამართლებულია ის ფორმა, ის ქმედებები, რაც გითხარით, დაიხოსაპირებთ აქეთ. კი, აუცილებლად. ანუ საქართველოში, საქართველოს სოფლიოს სხვა ქვეყნებთან მიმართებაში ასე იგი უპირატესობა აქვს არა იმით, რომ დიდი ტერიტორიებია, ან იმით, რომ ძლიერი ჯარია, ან იმით, რომ ბევრი სხვა რამე არის კარგი საქართველოში, არამედ იმით, რომ ჩვენთან შეიძლება არსებობდეს კარგი სტარტაპები. მაგალითად ბიოტექნოლოგიები, მაგალითად კიბერუსაფრთხოება, სადაც 100,000 ადგილი არის ახლა ვაკანტური და ვერავინ ვერ ავსებს თელ მსოფლიოში. მინდა იცოდეთ, რომ საქართველოში არც ერთი იდენტიფიცირებული ორგანიზაცია არ არის, რომელიც სამედიცინო კიბერ თემებს ასწავლის ადამიანებს, ანუ სამედიცინო აპარატურების კიბერუსაფრთხოებას, ან გენომის გამშიფრავი სპეციალისტი არ არსებობს, რომელიც გაშიფრავს გენეტიკურ მასალას, რომელსაც სპეციალური აპარატები გვაძლევენ. ჩვენს ქვეყანაში მთავარი პრობლემა სტარტაპებთან დაკავშირებული არის ის, რომ მათ არ აქვთ ფული. სტარტაპს კერძო სექტორიდან, ასე ვთქვათ, და დღევანდელი მდგომარეობიდან, როდესაც თქვენ არ ხართ საჯარო სექტორში,
უფრო დაეხმარებით სტარტაპებს განვითარებაში, რა ფორმით, რა გეგმები გქონთ მოკლედ რომ გითხოთ. ჩვენ მქონდა ინოვაციების აგენტოში და რა თქმა უნდა ეს გაგრძელდება, ძალიან სწორი მეთოდი რომ ყოველი დაფინანსება გადაეწყვიტა კომისიას. კომისიის წევრები იყვნენ საჯარო და კერძო სტრუქტურის წარმომადგენლები, ანუ კერძო ბიზნესიც. ძალიან ბევრჯერ მინდოდა რომ ჩემი პირადი ფული დავხმაროთ მე ბიზნესთან მივედი საჯარო სამსახურში და ცხადია ბიზნესი ჩემთვის უცხო არ არის. ძალიან ბევრჯერ მინდოდა რომ პირადი თანხით დავხმარებოდი, ინვესტიცია გამეკეთებინა, არა მოწყალება გამეღო, არამედ წამდა სტარტაპის და მინდოდა რომ თუ მოეცემოდა მე კომერციული საშუალება, დიდი სიამოვნებით ჩავდებდი ამ სტარტაპში ფულს. ახლა მე მექნება ამის გაკეთების საშუალება, რაც არ მქონდა საჯარო სექტორში. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ანგელი ინვესტორების ფონდი დაიწყებს 1 მილიონი ლარით ოპერირებას. დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე დავიწყებთ ამ ორგანიზაციის ფონდის შექმნას და ახლა ვიკვლევ დეტალებს, რა როგორ უნდა იყოს. მოგეხსენებათ, კაპიტალური ბაზრების შესახებ კანონი არ არის მიღებული და ეს ერთ-ერთი ძირითადი ბარიერი იქნება და არის ბევრი ანგელ და ვენჩურული ფონდებისათვის, რომ საქართველოში შემოვიდნენ, მაგრამ ვიცი, რომ ამაზე მუშაობს სახელმწიფო და იმედია, რომ ძალიან მალე მიიღებს ეროვნული ბანკის თანხმობით ამ კანონთან. პარტნიორობას თქვენ იქნება ჯიტასთანაც? რა თქმა უნდა, მე მინდა, რომ აბსოლუტურად ცივილური ფორმა ყოფილიყო ჩემი ურთიერთობის. მე დაუწერე წერილი ჩემ შემცვლელს, მოსვლის დღიდან წერდი, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ ძალიან მალე დადგებოდა თქვენ, როცა უნდა წავსულიყავი, იმიტომ რომ დრო ყოველთვის არის ძალიან ცოტა, ძალიან ბევრი რამე იყო გასაკეთებელი. დიდი სიხარულით, დიდი ინტერესით ვითანამშრომლებ ნებისმიერ იმ თანამშრომელს, რომელიც მუშაობდა ჩემი ხელმძღვანელობის პირობებში. თუ კი აღარ ენდომება რომ იმუშაოს საჯარო სამსახურში, ყოველთვის დიდი სიხარულით მივიღებ კერძო სექტორში, იმიტომ რომ ის ხალხი არის მთავარი ფასეულობა ჯიტასი და მთავარი ფასეულობა არის სტარტაპი, რომელსაც ვემსახურებოდით იქ. მომსახურები საჯარო სექტორიდანაც, მომსახურები ყველგან სადაც ვიქნებით. ვენჩურული ფონდის შემოყვანის გეგმებიც გქონდა და ამაზე ჩვენი BMG-ის გადაცემები დაგით. ხო, ცხადია, ბატონ გიორგი ყოველთვის გამონახავდა ხოლმე დროს, რომ საქმის კურსში და საქმეზეა ყოფილიყო. თქვენ მაქსიმალურად კონტაქტი ძალიან საინტერესოა. დანიშნიდან 1 საათში მომიწია ესეთერში ჩართვა და გათავისუფლებიდან ერთადერთი მახსოვს. კი ბატონო, დიდი მადლობა. წარმატებები გიორგი ზვიადაძე. მადლობა. წარმატებები ყველა სტარტაპებს. და ახალი ქართული ბრენდი ბორჯომი ლიკანი რიქსოსის გასვლის შემდეგ მუშაობას ახალი სტრატეგიით განაგრძობს. სასტუმრო ბორჯომი ლიკანის ახალი მენეჯმენტი ტურისტების მოზიდვის მიზნით ჩარჩოების გარეშე იმოქმედებს. რიქსოსის გასვლის შემდეგ სასტუმრო ბაზარზე საპარტნიორო ფონდის მხარდაჭერით განაგრძობს ოპერირებას. რა გეგმები აქვს მენეჯმენტს? ამას შალვა ალავერდაშვილი გვეტყვის. მოგესალმებით ბატონო შალვა. თავდაპირველად გითხარით, რას გულისხმობს სტრატეგია, ახალი სტრატეგია და რაში გიშლიდათ ხელს ძველი? გამარჯობა, ძალიან სასიამოვნოა თქვენ ეთერში ამჯამად უკვე როგორც ბორჯომი ლიკანის დირექტორის სახით წარდგენა. ჩვენთვის ჩარჩოები ბრენდთან მიმართებაში ყოველთვის არის რაღაცა ჩარჩოში მოქცეული თემა, რაც ნიშნავს კონკრეტული რაღაც პაკეტის გაგზავნა ყველასთვის, საცალკე ერთნაირი პაკეტის მიცემას ყველა ქვეყნისთვის და არსებობს რაღაც გაიდლაინი, რომლის ქვემოთაც მაგალითად ოთახის ფას ვერ ჩამოვწევ. იმ შემთხვევაში კი, როცა უნდა ჩამოვწიო და ნამდვილად საჭიროა მაგალითად რომ დაბალ სეზონზე რაღაც ფასი დავწიო. ეხლა გადახედავთ ფასებს, ბატონ შავა. ფასების პოლიტიკა მორგებული იქნება როგორც დაკვირთულობიდან გამომდინარე, ასევე კონკრეტულად აქამდე აღნიშნეთ, ჩვენი პოლიტიკა იქნება კონკრეტული ქვეყნების მიმართულებით გვექნება კონკრეტული შეთავაზებები. ანუ არაერთნაირი ყველასთვის, ხო? არაერთნაირი ყველასთვის. ეხლა კვირას ჰქონდა ესე ვთქვათ რიბრენდინგის თემა და ყავდა თითქმის 40-მდე ტურისტული კომპანია მოწვეული, სადაც სხვადასხვა ქვეყნებზე მომუშავე ტურისტული კომპანიების იყვნენ და ყველა ტურისტული ბაზრისთვის, ყველა ქვეყნის ტურისტული ბაზრისთვის საცალკე მიმართულებების ჩამოყალიბება გვინდა. ჩვენ გავიგეთ ამ ხალხიდან, რაც ამ ხალხს ჭირდება და ამის შემდეგ ჩვენ ახლა პაკეტების შეთავაზებას უკეთებთ ზუსტად იმ მოთხოვნილებებზე, რაც კონკრეტული ქვეყნის წარმომადგენლებს აქვს. რომელ ბრენდს დაიხმართ ამ ყველაფერში, ბატონ შალვა, თუ შეგიძლიათ გითხრათ? მოლაპარაკებები მიდიოდა თუ არ ვწდები 4 ბრენდთან? კი ბატონო, მოლაპარაკებები დღესაც მიმდინარეობს, თუმცა ის იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ჩვენით არ შეგვიძლია. ჩვენ წარმოდგენილი წელს განმავლობაში შევეცდებით, რომ ჩვენით დავდოთ შედეგი. ეს ერთი თემა და მეორე პარალელურში მოლაპარაკებები ნამდვილად გაგრძელდება და შედეგიდან გამომდინარე ნახოთ რას გადაწყვიტავს თვითონ საპარტნიორო ფონდი და ასევე
Sastumros me patronebe. Ano erti tselis ganmalobashi ikneba es malaparagebi da ertsel shemde gotsveneba tu sheizdeba ro khoda ertveshi an ortveshi miobot. Ara ertveshi namdvat am tselis bolomde araferi sheizvleba, imito rom ragatsa shuoleduli natsli ar sheileba ortviani da ertviani igos. Namdvat ragatsa donemde miwart, mere titon gadavtsqidavt, chven ra sheguizda rogor miwdivrat sheileba საერთოდ ისე წავიდეთ რომ ანუ ეხლა უნდა გადავწყვეტ ბრენდი მენეჯმენტი ჩემ მოიყვანა. რამე მიზნობრივი ფინანსური მაჩვენებლები თუ გაქვთ კონკრეტული ვადებით დაგეგმილი, აი მოკლედ გითხარით ამის შესახებ. რა თქმა უნდა, სასტუმრო ბიუჯეტით მუშაობს, რა თქმა უნდა, სასტუმროს აქვს თავისი ესე ვთქვათ ერეწოდებული შემოსავლების ბიუჯეტი, ხარჯვითი ბიუჯეტი და დაგეგმილი გეგმა, რასაც უნდა მივახსოვროთ წლიურ დატვირთვას, წლიურ საშუალო დატვირთვის კოეფიციენტს. Magazine Kramzuchi, where you get concrete with simple program, minimal with that report as Leon and Sasuna Gavoket, percent with automataris, some percent on the clear that Rats Konda Gigma, Sastum Ros Rixos Shemtoashi, Biko to Sulde Boda Tuara is coefficient to the data. Don't name the Sulde Boda Metiver. Magram may not do that, Pira that mean that Koroza and Didimaduba Minagado Hot, Rixos, Titan Company, Rixos, Intoro, Esiko RTP really. მაღალ სახელიან ბრენდი რომელიც ბორჯომის რეგიონში შევიდა საზოგადოდ სამსაჯავხეთში შევიდა და თავისი გავლენა ნამდვილად იქონია თავის დროზე ამ ბრენდის შესვლამ ამ რეგიონში. კი ბატონო, წარმატებები ჩვენც ვიქნებით ბორჯომი ლიკანის განვითარების ირგვლივ და მაყურებელსაც ჩავაყენებთ საქმის კურსში. შაო ალავერდაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას და წარმატებებს უსურებთ. საქმის კურსი 15 საათზე ამი დასრულებული, ერთმანეთში ხვდებით 22 საათს და 55 წუთს. ნახვამდის.